ოთკუში რა მოხდა? თქვენ შიქხო არ გაქვთ? თუ არ გადავ, მგონი გათხოვდი. ქოშენ. რაც არ უნდა იყოს, თაფლობის თუ მაინც გავატაროთ კარგად. მე ყარხარ შემოცხოვრება. კეთილი იყოს თქვენი ჩამოსვლა მექსიკაში. ოლა, სინიორიტა, როგორ ხარ? წავიდა, წავიდა! წამოდი, უნდა მოგიხმარო. ნამდვილი ბარბაროსი ხარ. რა საკეთებ, ჩვენი ინიციალები იყო? ესე რა ჯობია, რომ ლოგინზე შენ იყო. ამ ქორწინებას თავიდანვე ბანძად იწყებთ. არ გინდა ცოტა გავერთოთ? საერთოდ დაიკიდე იმას რა უნდა. ამ ქორწილში სულ თავზე უნდა გადაიჯვა. და გახსოვდეს, შენი მთავარი ძალა არის. მეჩვენება თუ ესე ებია. შენ ცოს ვერ ცნობ? საშუალოს მოგიჩა, შეჩემა. საკეთებ! ნუ დისტურებლიაში არა? მე ეგრევე ძუძუები უნდა გადმოყარო. შემეშვი რა. ხადაო. მე ვარხარ შემოცხოვრება. მასადა ეს რა არის? ჩვენეთვის ებებია ჩამოწერილი კარგებით და ცუდებით. არ მინდა რომ დავშორდეთ, იმიტომ რომ ყველაზე დიდი. ის აქვს ყველაზე დიდი. ვიცი რომ ხანდახან მესაკუთრებარ. ოხ ჩემი. მესაკუთრე კი არა, სადაც დაახრჩო. ჩემი ცოლია. რაკის თამაში, თუ არ მოეშვები, რაღაც ძალიან ცუდი მოხდება. სიყვარულისთვის უნდა იბრძოლო, ძმაო. როგორ სხვა წინ გახევენ, ბიჭო, ტრაკი განძრია. არ ვიცი რა ვთქვა. უბრალოდ ამთანხმდე. Şey,